ფოთის მერის მოვალეობის შემსრულებელი ვასილ თოდუა 14 წლამდელ ხელბურთელ გოგონათა გუნდს შეხვდა. Რამდენიმე დღის წინ ისინი საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის გამარჯვებულები გახდნენ. ვასილ თოდუამ სპორტსმენებს ჩემპიონობა პირადად მიულოცა და მომავალ ასპარეზობაში წარმატებები უსურვა. თვითმმართველობა მხარში დაუდგება ყოველთვის ასეთ წარმატებულ ახალგაზრდებს და მომავალში დაპირება იყო ასეთი, რომ ყოველი წარმატების შემდეგ ჩვენს მიერ გარკვეულწილად იქნება ფინანსური დახმარება გაწეული კლუბზე. ჩვენ როგორც გაგუხარდა, ჩვენი წარმატება მერისთვისაც გვეცნობა და მან ჩვენ თვითმმართველობის ხმრივ ხელშეწყობა დაგვპირდა. სპორტის სამსახურის ინიციატივით თვითმმართველობამ ხელბურთელთა კლუბი ოქროს ვერძი ჩამოაყალიბა, რომელსაც დარეჯან გეფერიძე ხელმძღვანელებს. ამის შესახებ ინფორმაცია მან დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე მედიის წარმომადგენლებს მიაწოდა. ეს კლუბი ჯერჯერობით გამოიყვანს ორ გოგონათა და ორ ვაჟთა გუნდს ასაკობრივ ჯგუფების მიხედვით და სადღაც სექტემბრიდან უკვე დაემატება ვაჟთა გუნდი, რომელიც ეროვნულ ჩემპიონატში იასპარეზებს. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მარაგი ახალგაზრდების, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომლებიც სხვადასხვა გუნდებში თამაშობენ. 2017 წელს ხელბურთში საქართველო 19 წლამდე ვაჟთა შორის მსოფლიო ჩემპიონატს უმასპინძლებს. თბილისის, თელავის, ბათუმის და ქუთაისის გარდა თამაშები ფოთშიც გაიმართება. ჩემპიონატისთვის მზადება უკვე დაწყებულია. ფოთში სპორტის სასახლის ასაშენებლად შესაბამისი ფარდის გამოყოფის მოთხოვნით სპორტის სამინისტრომ საკრებულოს უკვე მიმართა.